საქართველოში ბავშვებში მკვეთრად მოიმატა სურვილმა და მოთხოვნამ სქესის შეცვლაზე. ეს გახლავთ ძალიან საინტერესო თემა, რომელსაც დღეს პირველ ბლოკში განვავსოთ. ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდა ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ ფსიქიატრი ქალბატონი ნინო ნანეიშვილი. ის გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი და ჩვენ ახლა ქალბატონ ნინოსთან ერთად მოусმენთ ჩვენს კოლეგას, ქეთევან ბუდაღაშვილს, რომელმაც ამ თემაზე მოგვიმზადა ძალიან საინტერესო მიმოხილვა. მოусმინოთ შესავალს და შემდეგ უკვე განვაგრძოთ სტუდიაში საუბარი სტუმართან ერთად. ქეთევან, გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ფიქრობ, დღეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემით ვიწყებთ ჩვენს გადაცემას. აქტუალური არ მხოლოდ მსოფლიოში, არამედ მარიკა, როგორც შენ უკვე აღნიშნეს, საქართველოშიც. რამდენიმე დღის წინ ფსიქოლოგმა ზურამ ხეიძემ თქვა, რომ ჩვენს ქვეყანაში ბოლო ერთი წლის განმავლობაში მოზარდების მიერ სქესის შეცვლის მოთხოვნა გაიზარდა. 11 მშობლის მომართვიანობა იყო, ვისი შვილებიც აცხადებენ, რომ სქესის შეცვლას ურთ. ეს არ ყოფილა არც 2 წლის წინ, არც 5 წლის წინ, ამბობს ფსიქოლოგი. ზურამ ხეიძე წერს, როდესაც იმ ბავშვებთან მქონდა ურთიერთობა, რომლებსაც სქესის შეცვლას ურთ, დამიდასტურეს, რომ უმეტესობა მოდას არის აყოლილი. ფსიქოლოგი ასევე წერს, ციტირებ: აქ აბსოლუტურად არაფერ შუაშია ქართველობა, მართლმადიდებლობა, ტრადიციონალიზმი, მაგრამ ვიღაცები მიიჩნევენ, რომ ეს პროგრესია და ასეთი ტრენდი შექმნეს. ანუ მაგარი ტიპი თუ ხარ, ასე უნდა ფიქრობდე. ეს თემა, რა თქმა უნდა, განხილვის საგანი გახდა სოციალურ ქსელში. აზრი, როგორც ყოველთვის, ამ შემთხვევაშიც გაიყო ორად და იქამდე, ვიდრე ჩვენ ამ კომენტარებს კითხულობდით თუ წერდით, პარალელურად მთელი მსოფლიოს გამოცემები მოიცვა შაილო ჯოლი პიტის, ანჯელინა ჯოლის და ბრედ პიტის ბიოლოგიური შვილის 15 წლის გოგონას ფოტოებმა, რომელიც, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, პირველად გამოჩნდა წითელ ხალიჩაზე კაბით. მისი ფოტოები ფაქტობრივად ინტერნეტ სენსაციად იქცა და რატომ, ამ კითხვაზე პასუხს თავად გავცემთ ჩვენს მიერ მომზადებული ფოტოებით. ახლა ხედავთ ჩვენს ეკრანზე, გადავავლოთ თვალი შაილოს ტრანსფორმაციას. წლების მიხედვით 2006 წელს დაიბადა გოგონა და ფოტოები მოცემული მაქვს 2007 წლიდან 2021 წლამდე 15 წლამდე. თუ კარგად დააკვირდებით, მარიკა, დაახლოებით 4 წლიდან, აი 2010 წლიდან ფაქტობრივად რადიკალურად იცვლება მისი სტილი, ვარცხნილობა და წლების მიხედვით კარგად თუ შეხედავთ, ის ნელ-ნელა უფრო ემსგავსება ბიჭს. გადავავლოთ თვალი ახლა მის ისტორიას. სკანდალურ შაილოსაც კი უწოდებენ, სხვათა შორის მას უცხოურ გამოცემებში. ის არის ანჯელინა ჯოლის და ბრედ პიტის პირველი ბიოლოგიური შვილი, მდედრობითი სქესის, რომელიც, როგორც აღვნიშნე, დაიბადა 2006 წელს. რამდენიმე რეკორდი მან უკვე მოხსნა, მაგალითად მისი პირველი ფოტოები, ახალდაბადებული შაილოს ფოტოები, გაიყიდა დაახლოებით 10 მილიარდ დოლარად. ანჯელინა და ბრედი ინტერვიუებში აღნიშნავდნენ, რომ შაილომ პატარა ასაკიდანვე გამოავლინა თავისი უცნაური და თავისებური ხასიათი, ასე ვთქვათ. მას არ სურდა 4 წლიდან კაბების ჩაცმა, მას სურდა, რომ ხოლმე ჩარულები და დიდი ზომის მაისურები შეეძინათ მისთვის და ამასთანავე ბრედი ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნავდა კიდეც, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში გიპასუხებდათ 4 წლიდან მოყოლებული და ექნებოდა რეაქცია, თუ მას მიმართავდით როგორც პიტერს ან ჯონს. შაილოს თუ დაუძახებით, ბიჭის ახალს თუ შაილოს დაუძახებით, მას რეაქცია არ ექნებოდა. შაილოს სურს, რომ ბიჭი იყოს, ამიტომ თმას ყოველთვის მოკლედ ვჭრით. აღმართებს სპორტულ და კლასიკურ კოსტიუმებს და შარულებს. მიიჩნევს, რომ ერთ-ერთია ძმებს შორის. ფიქრობ, ის ძალიან მგავს ბავშვობაში, მეც ასე გამოვეწყობოდი და ვთამაშობდი, ზუსტად ისე როგორც ჩაილო. ამას ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნავდა ანჯელინა ჯოლი, თუმცა ამ ინტერვიუს შემდეგ მალევე ცნობილი გამოცემები წერდნენ, რომ შაილოსთვის, როგორც ჩანს, ეს თამაში სულაც არ იყო. პირველი ინტერვიუ, როდესაც ანჯელინა ჯოლი მღიად ისაუბრა, რომ შაილოს ბიჭად ყოფნა სურდა და რომ მისი აზრით გოგონას ხელში არასწორად დაიბადა, შედგა 2010 წელს. სხვათა შორის ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მაშინ ამ ინტერვიუს და საზოგადოების გარკვეული ნაწილი ანჯელინას ადანაშაულებდა და ბრალსდებდა, რომ ის ბავშვის სურვილებს ეგოისტურად უდგებოდა. ამბობდნენ, რომ ანჯელინა სურდა ყველა, ვინც მის გარშემოა სხვებისგან განსხვავებული ყოფილიყო. გამოდიოდა ჟურნალები ასეთი სათაურებით, აი ვიპოვე ეს ჟურნალები: რატომ ცდილობდა ანჯელინა, რომ 3 წლის გოგონა ბიჭად გარდაქმნილიყო, რატომ ჭრიდათ მას. პარალელურად საზოგადოებაში მწიფდებოდა აზრი, რომ ბრედი ამ
ყველაფერს ძალიან განიცდიდა და ნერვიულობდა. შაილოს ცნობილმა მშობლებმა მიმართეს ფსიქოლოგების ჯგუფსაც იმ მიზნით, რომ პირველ რიგში დახმარებოდნენ საკუთარ თავს უკეთესად გაეგოთ შვილისთვის. თუმცა ინტერვიუებში მშობლები ვარსკვლავური წყვილი, უკვე ყოფილი წყვილი ყოველთვის და ყველგან აღნიშნავდნენ, რომ ისინი შაილოს ნებისმიერ შემთხვევაში ამოუდგებოდნენ მხარში და სრულ თავისუფლებას მისცემდნენ, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიეღო მას. იცი რა, ქეთან ხარში ამოდგომა ერთია და მეორე ის ქცევა, რომ მედიაში ასეთი ცნობილი გახდეს ეს თემა, მედიამ კიდე თავისი ინტერესით და თავისი ამ რაღაცნაირი ბიძგებით უფრო მეტად სამსჯავროზე გამოიტანოს ეს თემა და უფრო დამკვიდრდეს ტრენდად, ვიდრე ბავშვს კონკრეტულად თუ აქვს რაიმე ფსიქოლოგიური თავისი გადაწყვეტილებები, აი მას შორის ზღვარი არ არსებობს? ამაზე მე პასუხს ვერ გაგცემ, თუმცა საინტერესო იქნება, რომ ჩვენ სტუმარსაც დავუსვათ ეს კითხვა და იქამდე გეტყვი რამდენიმე მიზეს. რას ფიქრობდნენ ფსიქოლოგები, წამყვანი ფსიქოლოგები და ზოგადად საზოგადოება? აი რამდენიმე მიზეზი შეგვიძლია მარიკა ჩამოთვალოთ. მოგიხსენებათ, რომ შაილოს ყავს ორი უფროსი ძმა, ანჯელინა ჯოლის და ბრედ პიტის არაბიოლოგიური შვილები მედოქსი და პაქსი. და სხვათა შორის ბრედ პიტი თურმე მიიჩნევდა, რომ შაილოზე გავლენა მოახდინეს მისმა უფროსმა ძმებმა. თუმცა ფსიქოლოგები, სპეციალისტები განმარტავდნენ, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ შაილოს არ ეყოლებოდა ძმები, ის მაინც მოისურვებდა ასე ჩაცმას, ამის მიზეზად კი მის ინდივიდუალურ ნატურას ასახელებდნენ. შაილოს გადაწყვეტილებას საზოგადოებისგან იზოლაციასაც უკავშირებდნენ, არ ვიცი იცოდით თუ არა, მე პირადად ახლა გავიგე, რომ ვარსკვლავური წყვილის შვილი არ დადიოდა სკოლაში, განათლებას იღებდა სახლში და შესაბამისად არც სხვა ბავშვებთან და მოზარდებთან უწევდა აქტიური კომუნიკაცია და ურთიერთობა. ამის შესახებ საუბრობდნენ ფსიქოლოგებიც, რომლებიც აღნიშნავდნენ, რომ გოგონა სანაცნობო წრის გაფართოება სჭირდებოდა და შემდეგ თავად მიხვდებოდა, გაერკვეოდა და ჩამოყალიბდებოდა, რა სურდა რეალურად. რამდენიმე წლის წინ უკვე ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, როდესაც შაილო გახდა 13 წლის, რომ მან ოფიციალურად შეიცვალა სახელი, გახდა ჯონი და სქესის შეცვლასთან დაკავშირებით სპეციალისტებთან გადიოდა კონსულტაციას. უცხოური მედიის ინფორმაციით მან ჰორმონალური პრეპარატების მიღებაც დაიწყო, რომ მისი გარეგნობა უფრო მამაკაცური გამხდარიყო. შემდეგ აქტიურად საუბრობდნენ, რომ შაილომ სქესის შეცვლა საბოლოოდ კეიტლინ ჯენერის, წარსულში ბრუს ჯენერის, ცნობილი კარდაშიანების მამინაცვლის რეალიტი შოუს ნახვის შემდეგ გადაწყვიტა. მოგიხსენებათ, კეიტლინმაც სქესი რამდენიმე წლის წინ შეიცვალა და ამ შოუში ის ღიად საუბრობდა თავისი განვლილი ცხოვრების შესახებ. საზოგადოების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ შაილო უბრალოდ დედას ჰგავს თავისი უცნაური ხასიათით, ფსიქოლოგების ჯგუფი კი გამუდმებით აღნიშნავდა. შაილო ტრანსგენდერია თუ უბრალოდ ეს მისი აკვიატება, ამას მხოლოდ მაშინ გაარკვევთ, როდესაც გოგონას გარდატეხის ასაკი დაეწყებაო. და რეალურად ასეც მოხდა. ბოლო პერიოდის განმავლობაში ხშირად აქვეყნებდნენ უკვე ფოტოებს, წერდნენ გამოცემებიც, რომ შაილო უფრო და უფრო ემსგავსებოდა გოგონას, იზრდიდა თმას და სტილსაც ნელ-ნელა ვიდა. აი ბოლო დროინდელი მისი პაპარაცული ფოტოები შეგვიძლია ვნახოთ. საბოლოოდ კი რამდენიმე დღის წინ, როგორც აღნიშნეთ, შაილო ჯოლი პიტის წითელ ხალიჩაზე გამოჩენამ მთელი მსოფლიო ამ თემის ირგვლივ გაერთიანა. როგორც ჩანს, მან სქესის შეცვლაზე უარი განაცხადა და კაბა ფართო საზოგადოების წინაშე პირველად მოირგო. შაილო წითელ ხალიჩაზე იყო მარველის ახალი ფილმის სახელწოდებით მარადიულები პრემიერაზე. კადრში ხედავთ კიდეც, შეგვიძლია ვნახოთ ამ ფილმის ტრეილერი. ანჯელინა ჯოლი მონაწილეობს ამ ფილმში და ის შვილებთან ერთად იყო პრემიერაზე მისული, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, მთელი ყურადღება იყო პაპარაცების ყურადღება მიმართული შაილოსკენ. მას ეცვა რუჯისფერი კაბა, როგორც ამას გამოცემები წერენ, ეს არის ანჯელინას კაბა, რომლითაც ის ივლისის თვეში ერთ-ერთ შეხვედრაზე გამოჩნდა. რამდენიმე დღეში შაილო უკვე რომში შავი კაბით წარდგა პრემიერაზე და ბოლოს ლონდონში ისევ ანჯელინას კაბით. რატომ გააოცა მსოფლიო მისმა ახალმა სტილმა, მგონი ამ კითხვაზე პასუხი გაცემულია და თვალსაჩინოებისთვის მე შევაგროვე შაილოს ასე ვთქვათ წითელი ხალიჩის ჩაცმულობები გასული წლებიდან. ესეც შეუძლია ახლა რომ ჩვენმა მაყურებელმა ნახოს და ახლა გამოცემები მხოლოდ იმას წერენ, რომ შაილო შესანიშნავად გამოიყურება, სხვათა შორის თვალი გადავავლემ მსოფლიო პრესას და თითქმის ყველა ამას აღნიშნავს და შაილომ კიდევ ერთი სასაუბრო თემა მისცა ასე ვთქვათ პრესას. ახლა ერთი მთავარი კითხვა ისმის შაილო დედას გავს ახლა უფრო მეტად თუ მამას? მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა შენ, რა საინტერესო მიმოხილვა იყო და მართლა საინტერესო რომ
რომ არა მთელი ეს მსოფლიო ბუმი შაილოს ირგვლივ ატეხილი, შეიძლება და გაცილებით მშვიდად ჩაევლო ამ საკითხს და შაილო გარდატეხის შემდეგ დაუბრუნდებოდა იმას, რაც საბოლოოდ მას თვითონ უნდა. გავაგრძელოთ ჩვენს სტუმართან ერთად საუბარი. ქაუტო ნინო, თქვენც ახლა მოისმინეთ ქეთევანის შესავალი, ამომწურავი და პარალელურად გვაქვს ეს მონაცემები, რომ საქართველოში უკვე 11-მა მშობელმა შვილთან ერთად გააკეთა მიმართვიანობა სქესის შეცვლაზე. რა არის ეს მართლა ტრენდი, შეიძლება ეს ყველაფერი დაუკავშიროთ? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და აი ეს მაგალითი, კარგი მაგალითი იყო, კიდევ ერთხელ კარგად აჩვენებს იმ ფაქტს, რა დიდი როლი აქვთ მშობლებს ბავშვის აღზრდაში, როგორ არ უნდა ჩავერიოთ უხეშად, როგორ არ უნდა მივცეთ ბავშვს არჩევანის სქესის შეცვლის შესახებ, რამე თუ შეიძლება ფსიქიკა დაუმახინჯოთ. მეც გადავხედე გარკვეულ ინფორმაციას და საკამათოა საკითხი, იკეთებდა თუ არა ეს გოგონა 12-13 წლის ასაკში ჰორმონალურ თერაპიას, იტარებდა თუ არა. რა თქმა უნდა, თუ იტარებდა, არის შეცდომა. არჩევანი არ მივცეთ, ეს რას ნიშნავს? დაუჯეროთ და მიყვეთ მის სურვილებს, ხო? დიდი ხანია დადგენილია მეცნიერვის მიერ ფსიქოსექსუალური განვითარების ეტაპები. სამი წლის ასაკი. ეს არის ის ასაკი, როდესაც ყველა ბავშვს უჩნდება სურვილი საწინააღმდეგო სქესის მშობელს მიბაძოს. ანუ გაუცნობიერებული სექსუალური ლტოლვა უჩნდება საწინააღმდეგო სქესის მშობლის მიმართ. ეს რა ასაკში მთავრდება? ეს ჩვეულებრივი ამბავია. ბოლომდე საბოლოოდ ყალიბდება მოზარდობის ასაკში, მაგრამ გარკვეულ ეტაპებს გადის. ეს ოიდიპოს კომპლექსი ფროიდმა შემოიტანა 4-5 ტიპის სექსუალური განვითარების, ფსიქოსექსუალური განვითარების ეტაპები გამოყო. აი ეს ეტაპი, რომელზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, 3 წელი არის სწორედ ის ეტაპი, როდესაც ბავშვს აქვს გაუცნობიერებელი სექსუალური ლტოლვა საწინააღმდეგო სქესის მიმართ. ეს არის ელექტრას კომპლექსი, ეგრეთ წოდებული. ვინ არის ეს ელექტრა? ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ აგამემნონისა და კლიტემნესტრას ქალიშვილი, აგამემნონი ალბათ ყველა მიცის, ტროას ცნობილი გმირია და კლიტემნესტრა კიდე ის ქალბატონი და ის დედა, რომელიც თავის თაყვანისმცემელთან ერთად, ეგისთან ერთად, რომელმაც მოკლა აგამემნონი. ელექტრა რაშება ამ დროს იოკასტა. დიახ, აი რასა, აი რასა კეთებს. ეხა ნახეთ ეს ელექტრა. ელექტრას მთელი თავისი ცხოვრება, ბავშვობა უყარდა თავისი მამა. შეყარებული იყო მამაზე და ეს ჩვეულებრივი ამბავია. თუ თქვენ ამას გაიხსენებთ, ყველა ჩვენგანს ჰქონდა ეს განცდა. მე მახსოვს კიდეც ერთი ჩემი ახლობელი ეუბნებოდა თავისუს, როცა ცოტა მოიზარდა და მამაკაცურ საქმეებს არჩევდნენ, ანუ როგორ უნდა აერჩია მაგალითად საქმრო, ან მიუთითებდა, აიო გახსოვს რომ ამაშენი რო გიყვარდა და რო გინდოდა რომ მას ცოლად გაყოლოდიო. აი კაცებს ესა და ესა და ეს მინუსები აქვს, ეუბნებოდა. ანუ ეს ყველა გადის, ამ ეტაპს ყველა ბავშვი გადის. ეს ეტაპი გააქტიურებულია ამ რეალობაში, როცა ესეთი სოციალური სივრცეა. ხო, კაცს უნდა თქვა, ბატონ დოიაშვილმა დადგა ოიდიპოსი და იქ როცა იგებს ოიდიპოსი რო იოკასტე დედამისია, მერე კიდე აქვს სექსუალური ურთიერთობა დედამისთან და ეს არ მე არ მისაუბრია მათთან, მაგრამ ეს განსხვავება არის, რომ ისეთ რეალობაში ცხოვრობენ, რომ დიახაც ეს ესე უნდა იყოს. ანუ შეიცვალა დამოკიდებულები. კი ბატონო. აი რო გითხრათ, ეხლა რა მოცემულობა და რა შვება ამ დროს იოკასტა, როგორ უნდა იცხოვროს, რომ ამ შულთან ეს ურთიერთობა დაარეგულირდეს? ესე იგი, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, აი აქაც იყო ამ ანჯელინა ჯოლიზე საუბარი. ჯერ მოდი ვთქვათ, ვინ არის ქალბატონი ანჯელინა ჯოლი. ანჯელინა ჯოლი ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს. მისი მშობლები არიან განქორწინებული. ერთი წლის იყო თუ არ ვცდები, როდესაც მისი მშობლები განქორწინდა. მამა ძალადობდა, მე მგონი, ხო? და არ ვიცი მე ეს ინფორმაცია არ არის, მაგრამ ისე არის. და მამა მამის ზიზღი ქონდა, ასე ვთქვათ, ანჯელინა ჯონის ყოველთვის უნდოდა თითქოს შეერიგება, მე შეურიგდა კიდევაც, მე ისე კონფლიქტი ქონდა, სადაც მამამ გამოაცხადა, რომ ჩემი ქალიშვილი ფსიქიკურად არ არის ჯამრთელი, პრობლემები აქვს. ერთ-ერთ გადაცემას უყურე მე თავად და ანჯელინა ჯოლიზე და ხუთჯერ, ექვსჯერ შეწყდა გადაცემა, ანუ მისი ბიოგრაფიის მოყოლა და აქცენტი იყო გაკეთებული სპეციალისტების მიერ. აი თუ თქვენ ასეთი პრობლემა გაქვთ, მიმართეთ სპეციალისტს. მას ჰქონდა ანორექსია, მას ჰქონდა თვით დაზიანებები 14-15 წლის ასაკში. საკმაოდ ბევრი თვით დაზიანებები აქვს მიღებული, ანუ თვით აგრესია გამომჟღავნებული, დეპრესია ქონდა და
ერთი 20 ტატუაკ გაკეთებული, შემდეგ ნუ მოგეხსენებათ მეორე ქმართან ურთიერთობისას სისხლი გადაისხა, მერე ტატუ გაიკეთა, მერე ის ტატუ ამოიჭრა. და შეგვიძლია ამ ყველაფერს დავაბრალოთ, და ბისექსუალური ტენდენციებიც ჰქონდა. Იყო რაღაც პერიოდი მის ბიოგრაფიაში, როდესაც რაღაც მსახიობ ქალზე იყო შეყვარებული. 20 წლის ასაკისათვის წერია, რომ ანჯელინა ჯოლის ყველა სახის ნარკოტიკული ნივთიერება ჰქონდა გასინჯული და იყო კიდევაც ნარკოტიკის მომხმარებელი. უბრალოდ უნდა ვთქვათ ამ ქალის ღირსება ის, რომ ამას ყველაფერი გადალახა და ასეთი ადამიანად იქცა, როგორც იქცა. და ბავშვებზე ზრუნავს მთელი სიკეთე ჩაიდინა, ხო, საიდან არ მოიყვანა ეს ბავშვები ყველაზე გაჭირებული ქვეყნიდან. მაგრამ ეხა რა ვქნათ, ეხა რა ვქნათ, მაგრამ ასევე ფსიქოლოგები ამბობენ, რომ ქალბატონი ანჯელინა ჯოლი მარიცის შვილების აღზრდა არ ჰქონდა, არ იქცეოდა სწორად და ვერ ღზდიდა შვილებს. როგორც მე პრესაში წერია, მის მეუღლეს სწორედ იმიტომ განქორწინდა მასთან, რომ ბავშვებთან აღზრდის ურთიერთობებში არ ეთანხმებოდნენ ერთმანეთს. და იქ სასამართლოა მაინც ანჯელინა ჯოლის კენას. ეს იმიტომ, რომ ჩვენს რეალობაში გადავიდა. ეს იმიტომ შემოკარგო, რომ იქ ეწერა ხელშეკრულებაში, რომ როდესაც ისინი დაშორდებოდნენ ბავშვების ზრუნვაზე, მხოლოდ დედა იზრდებოდა. ჩვენ სინამდვილეში არის, გახსოვთ, თქვენ თუ გახსოვთ, ეხლა იყო ყოფიერება განაპირობებს ცნობიერებას, თუ ცნობიერება განაპირობებს ყოფიერებას, ერთი მეორეს თუ ასე შემდეგ. დასავლეთ სამყაროში იყო, რომ ცნობიერება განაპირობებდა ყოფიერებას და ყოფიერება რაც არ უნდა შეცვლილიყო, სადაც არ უნდა მოხდეს ადამიანი, მის ცნობიერებაზე არ ახდენდა გავლენას. ეს გავლენა შემოვიდა ჩვენში? გავლენა ეს კი არ შემოვიდა, პირიქით გავლენა. ყოფიერება განაპირობებს ცნობიერებას, ეს გავლენა შემოვიდა. თუ ცნობიერება არის ძალიან მყარი, კარგად ჩამოყალიბებული და ადამიანს აქვს მიღებული უნარი, მიიღოს გაცნობიერებული გადაწყვეტილების უნარი, აი იმ შემთხვევაში უნდა დავეკითხოთ და მივყოთ მისი სურვილებს. მაგრამ თუ საქმე გვაქვს ბავშვთან, რომელსაც არასრულწლოვანია, რომელიც და მას არა აქვს გაცნობიერებული გადაწყვეტილების მიღების უნარი, მას არ უნდა აუყვეთ. შობელი არ უნდა აყვეს ბავშვს, იმიტომ რომ ნორმალური განვითარება. დიახ, და შვილი ეუბნება დედა. ეს ნორმალური შარვალი ჩამოწია, რა შვება დედა. ეს რას დედა ეუბნება, რომ ბიოლოგიური სქესი ერთად გაჩდი და როგორც ბუნებამ გაგაჩინა, ის უნდა მიიღო. ეს უნდა, იმიტომ რომ ის ფსიქოლოგი, როგორც გითხარით, ის ფსიქოსექსუალური განვითარება, ფსიქოსექსუალური განვითარების ეტაპებია, ნორმალურია, ყველამ უნდა გაიაროს, მაგრამ ნორმალური სოციალ ეს მოზარდობამდე ხდება, მაგრამ 3-დან 6 წლამდე ხდება ჩამოყალიბება. 3-4 წლის ასაკში აქვს სეს გაწინავდეგო სქესი ამენ ტოლა და უკვე 5-6 წლის ასაკში ბავშვი იცნობიერებს, რომ ის არის გოგო, ის არის ბიჭი, ხედავს თავის სექსუალურ ორგანოებს, აკვირდება მას, პირველ მასტურბაციას ეწევა. აი აქ არის მშობელი, ფრთხილად უნდა იყოს, რომ პირდაპირ შენიშვნები არ მიცეს. ამიტომ ნახეთ იქ ფსიქოლოგმა რა ტაქტიკა იყო, დაველოდოთო, ნუ ეს კარგი ჩარევა იყო და ბავშვმა თვითონ გადაწყვიტა, მისმა ბიოლოგიურმა არსმა გადაწყვიტა. მაგრამ ამ გოგოს მე სავარაუდოდ ფსიქიკა დაუმახინჯეს. ანუ ფსიქოლოგთან უნდა მივი ყანოთ, იმიტომ რომ ხალ სალაპარაკო დრო ბევრია, მაგრამ დრო არ ამყოფნის, როგორც ხედა. ძალიან დიდ ნაწილში ასეთი სქესის შეცვლის სურვილის უკან იმალება მრავალი ფსიქიკური დაავადება. ან არ იმალება, ამიტომ სპეციალისტმა უნდა განარჩიოს მიზეზი. უნდა გავარკვიოთ მიზეზი. არის უამრავი დაავადება, მაგალითად იგივე იდენტიფიკაციის დარღვევა, შეიძლება იყოს დისფორია და ჩვენ გვაქვს ასეთი კოდი პირდაპირ ჩვენს სამედიცინო წიგნებში, სადიაგნოსტიკო კრიტერიუმში, ქვია გენდერული იდენტიფიკაციის დარღვევის დისფორია და იქ მთელი 9 კრიტერიუმია ჩამოყალიბებული. თუ 6 თვის განმავლობაში და მეტი, 6-ზე მეტია გვაქვს, მაგრამ შენ ხელი არ უნდა შეუწყო ამას. სათამაშო ის უნდა მიცე რა ბიოლოგიური როლისაც არის. ბუნებაში გარდახვევა და პათოლოგია ხდება, რასაკვირველია, 1%-ია და ნაკლები კიდე გის. უღრმესი მადლობა, წარმატებას გისურვებ, თემა ძალიან საინტერესო. დიდი სიფრთხილე, ჩობლებო, დიდი სიფრთხილე, აგრესიული მიდგომა უკუშედექს მოიტანს რეკლამა. რეკლამა, ხალხო, ნინო ნანეიშვილს უთხრათ მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა.